მოგეხსენებათ, რომ ლეგენდარული ვერის უბნის მელოდიები ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი მიუზიკლი არის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამის გაკეთება და მადლობა წისქვილის თეატრს, რომ გვაქვს ამის საშუალება, რომ დავდგათ ვერის უბნის მელოდიები და მე ვარ ქორეოგრაფი. ძალიან ბედნიერი ვარ ამით და ძალიან საპასუხისმგებლო ვარ, რადგან პირველი ქართული მიუზიკლია, რომელსაც ვაკეთებთ ჩვენს თეატრში. ისედაც გენიალური ზარეცკის ქორეოგრაფია არის და შევეცადე, რომ გამეთანამედროვებინა, რადგან დრო შეიცვალა და ჩვენც რაღაცნაირად უნდა რაღაცეები შევცვალოთ. მგონია, რომ შევძელით, იმიტომ რომ კარგი არტისტები გვყავს, კარგი მოცუკვავეები გვყავს ჩვენ თეატრში. სამუშაო პროცესი განსხვავდება იმით, რომ ჩვენ გვყავს ბავშვები და არა მხოლოდ ორი, არამედ სადღაც 10 ბავშვი გვყავს. მგონია, რომ პირიქით უფრო კარგია და აცოცხლებს ბევრად მიუზიკლს. რო არ მოგეტყვიოთ, ბევრად რთულია ბავშვებთან მუშაობა, ვიდრე უფროს არტისტებთან. ჩვენი თეატრის დასი უნიკალურია, რადგანაც შედგება მოცუკვავეებისგან და არტისტებისგან. უკვე მესამე მიუზიკლია ერთად ვმუშაობთ. გენიალური არტისტები არიან ანა ქურთუბაძე, ანდრია გველესიანი, გიგი დედალამაზიშვილი, ანა წერეთელი და ასე შემდეგ. გვიმუშავია მამამიაზე, გვიმუშავია ჩიკაგოზე და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მათთან მიწევს მუშაობა.